სამწუხაროდ ისევ გვიწევს საუბარი იმ დამოკიდებულების შესახებ, რომელიც აქვს ქართული ოცნების ხელისუფლებას, პოლიციისადმი და სამართალდამცავი ორგანოებისადმი. Კერძოდ იმ თანამშრომლებისადმი, რომლებიც თავის მოვალეობას ასრულებენ კეთილ სინდისიერად. დღეს გვინდა გაცნობოთ კიდე ერთი ფაქტის შესახებ, რომელსაც ადგილი ჰქონდა იანვრის თვეში. Patron სამშრომლებმა ნიკა ალიხანაშვილმა და არჩილ დავითულიანმა გააჩერეს ავტომანქანა, რომლიდანაც გადმოვიდა რამოდენიმე ადამიანი ნასვამ მდგომარეობაში. ხაზს უსვამ, რომ ძღოლთან მიმართებაში არანაირ გაუგებრობას ადგილი არ ჰქონია. კონფლიქტი შედგა იმ პირებთან, რომლებიც იყვნენ ამ მანქანაში. ამ ადამიანებმა მიაყენეს სიტყვიერი და შემდეგ ფიზიკური შეურაცხყოფა პატრულის თანამშრომლებს. საჭირო გახდა პატრულის სხვა დანაყოფების ჩართვა იმისათვის, რომ მათი ეს ძალადობა აღეკვეთათ. ამის შემდეგ ერთ-ერთი მათგანი იქნა დაკავებული და პატრულის თანამშრომელი იქნა გადაყვანილი საავადმყოფოში შესაბამისი ექსპერტიზის დასმისთვის. შედეგად მივიღეთ რა. მოგვიანებით რამოდენიმე საათში ეგრეთ წოდებული პატრონის ზარის შემდეგ დაკავებული მოძალადე იქნა გათავისუფლებული, ხოლო პატრონის თანამშრომლების მიმართ, რომლებსაც შეურაცხყოფა მიაყენეს ამ ადამიანებმა, დაიწყეს გამოძიება, დაიწყეს დევნა, დაიწყეს დისციპლინური საქმის წარმოება, ყველაფერი ეს ერთად საბოლოო ჯამში საწყდებოდა, არავინ არ იცის, რაც ინფორმაცია აქვთ და გვაქვს ჩვენ ხელ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ადგილი ჰქონდა ჩარევას პროკურატურის ორგანოებიდანაც, როდესაც პირდაპირ პროკურატურიდან ითხოვდნენ ამ ადამიანების გათავისუფლებას. ეს არის კიდე ერთი ფაქტი, როდესაც ისჯებიან სახელმწიფო სამსახურისათვის პატრულის თანამშრომლები. ეს არის სამწუხარო რეალობა, ეს არის გაგრძელება იმის, რასაც ადგილი ჰქონდა წინა თვეებშიც. ამის მიზეზია ის, რომ ბატონი ცინარიძე დღემდე არის თანამდებობაზე, ბატონი ბერიკაშვილი, რომელიც ბორჯომის ინციდენტში მონაწილეობდა, დღემდე არის თანამდებობაზე. ეს არის გაგრძელება იმისა, რასაც ადგილი ჰქონდა ბათუმში, როდესაც კრიმინალებს საშუალებას აძლევდნენ, რომ შეურაცხყოფა მიეყენებიათ პოლიციელებისათვის. დღეს რეალურად პოლიციელი, რომელიც ასრულებს თავის საქმეს კეთილ სინდისიერად, არის საფრთხის ქვეშ, იმიტომ რომ მას ნაცვლად იმისა, რომ დაიცვან, წნეხის ქვეშ აღწევენ და ესეთი წნეხი ხორციელდება უშუალოდ პოლიციის მაღალჩინოსნების მხრიდან ან პროკურატურის მხრიდან. ჩვენ გვაქვს შესაბამისი კადრები, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, თუ როგორ ხდება პატრონის თანამშრომლების მიმართ ძალადობა და შემდეგ უკვე რა რეაქცია მოყვება ამას პატრონის და პროკურატურის ორგანოების მხრიდან. მე მინდა ხაზი გაუსვა, რომ თუნდაც განცხადების დაწერასთან დაკავშირებით იძულება სისხლის სამართლის კოდექსით არის დასჯადი და ამასთან დაკავშირებით რეაგირება უნდა მოახდინონ შესაბამის მოუწყებებმა. მით უფრო სავალალოა, რომ ადგილი აქვს ფაქტს, როდესაც კეთილ სინდისიერად შესრულებული სამუშაოს გამო პატრონის თანამშრომლებს თხოვენ დაწერონ განცხადება და დატოვონ პოლიციის რიგები. ეს არის დღევანდელი რეალობა. კიდე ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, ჩვენ მზადა ვართ გვერდით დაუდგეთ ნებისმიერ ადამიანს, ნებისმიერ პოლიციელს, რომელიც პატიოსნად ასრულებს თავის მოვალეობას. ეს რეალობა ძალიან მალე შეიცვლება, ეს ხელისუფლება ძალიან მალე შეიცვლება, იმიტომ რომ ხელისუფლება, რომელსაც შეუძლია, რომ პოლიციელი დააჩაგრინოს კრიმინალს ან მოძალადეს, დიდხანს ვერ ექნება ხელისუფლებაში. ნახოთ ის ფაქტები რაც არის. რატომ აჩერეთ? მაგრამ ეს ჩვენი საქმე და მოსაუბრეთ. ძღოლი გავაჩერეთ, თქვენ არ გამიჩერება, თქვენ დამზადეთ ავტომანქანაში. რატომ გოჩერეთ? იმიტომ რომ ძღოლი გავაჩერეთ და გადავაქვს, თქვენ დამზადეთ მანქანაში. ნუ ყვირი ხარ, ძმაო. ყვირი ვარ, მე გეუბნები თქვენ გადავაქვს. ხელი ჩაწე. მანქანაში დამზადეთ. მანქანაში დამზადეთ. ხელი ჩაწე. ხოლმე მე ვიქნები ის არა. ხელი ჩაწე. დამზადეთ მანქანაში. ეს ხელი ჩაწე. გეუბნები გადავწერით ძიძაო. ხელი ჩაწე. ე ბიჭო, გაი რა, ხელს ნუ გაჩავ მართლა. გეუბნება რა, ვინ არის? ხელი ჩაწე. აჭაგები არ დამბა. გადავდო ხოდი მაგლა არა როდი არა ეს დამდა დამდა გადავდეთ
დამზადდი, შენ დამზადდი რა. დამზადდი. დიდი ბოდიშ რა. ვინა ხარ ოქ 57 ვარ ოქ ოპონიჯაზე ხარ ხელი ჩადო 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 Yönelik katıldı. Atakisa'yımız Fidat'ın Atakisa bu durdu. Bu problemi Tu arada Batonda, tavuzları dansladıba tavuz. Batonda, he tavuzları dansladıba tavuz. Şu an da dans konu gülü bir batıl. Max akmi da gamu dünar. Yar da hiç sebep. İde sakın. Ben anayla bir şey. Abi, abi hiç bir durumda. Ya, ne kadar mutlu. Suz atış. Ya baba, Arapeli sayıq, rato, koreki. Korkadır o man, bolonda mühü bano. Asam, sohbet ne zavrı? Ya, bir tuyuyla da saçma diyorlar.